ამორჩევრის მოსყიდვის მორიგი ფაქტები ამჯერად თიანეთში გამგეობის თანამშრომლები მხარდაჭერის სანაცვლოდ მოსახლეობაში ფულს არიგებენ. თვითმხილველთა თქმით, საქმეში ჩართულია პოლიციაც. 200 ლარის გარდა ამორჩევრის მოხსნამის ცდელობა თიანეთში ლუდით და სიგარეტითაც ხდება. ადგილობრივები თავადადასტურებენ, რომ გამგეობის თანამშრომლები ნაციონალური მოძრაობის სახელით მათ ფულს თავაზობენ. უფრო მეტიც, თიანეთელები ამბობენ, რომ მათ 300 ლარიან დახმარებაზე აწერინებენ ხელს, რეალურად კი ხელზე 200 ლარს აძლევენ. ცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას რაიონში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვის ფულის დარიგების შესახებ თიანეთის მოსახლეობა მეცხრე აღთანაც ადასტურებს. განცხადებები დააწერნეს ვიღაცებს, რომ 200 კერა 300 ლარები გამოუწერეს. აქედან ალბათ რა ვიცი, ვიღაცა მის ასლარები მოტეხა და თვითონ დაარიგეს, მისეს ვისაც ისაქნეს. თავიანთ მომხრეებზე რა, 200 ლარები მისე. ადგილობრივების თქმით, მართველი პარტიის მხარდაჭერის მოთხოვნით, მოსახლეობის ნაწილს 10-დან 200 ლარამდე თანხას გამგეობის თანამშრომლების თავაზობენ. დაიგრე არიგები რა, ვიღაცას პატარა ბიჭებს აიჭერენ, ფულს ჩაუდებენ, რომ აი ჩვენ ხარეზე იყავი, ან ლუდის ფულს იცემენ, ან სიგარეტს. აი ეგეთ რაღაცებს თამაშობენ. სოფელ დოროულების მკვიდრი ნუგზარ ნადირაშვილი ამბობს, რომ მასთან ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის მოთხოვნით რაიონის გამგებლის წარმომადგენელი რამდენჯერმე იმყოფებოდა. აი რო გადმოხედე ჩვენთან და ოფიციალურათო ყველაფერს გავაკეთებ, სახსაც აგიშენებ თუ გაგეხმარებ თუ დახმარებას ფულზე დახმარებას გაგიწევთ და უარი უთხრა. და თავი იმის შემდეგ აღარ მოსულა. მოსახლეობისთვის თანხის დარიგების შესახებ ინფორმაციის გადამოწმება ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა თიანეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში სცადა. თუმცა ადგილობრივი თვითმმართველობა ჟურნალისტებისთვის დახურული აღმოჩნდა. ანუ შუნე ფანჯრებიდან იყურებიან. ვიღაცა პასუხი გამგებლებთან დაკავშირებული იყო.